ფეხბურთში სამოყვარულო თასის გათამაშება დასრულდა. ფინალში ერთმანეთს სეუ და წისქვილი შეხვდნენ. საინტერესო დაპირისპირება სეუს გამარჯვებით 2-0 მორჩა. სამოყვარულო ლიგის გათამაშებამ სტარტი წელს პირველად აიღო. მასში მონაწილეობა 46 მუნიციპალიტეტის 250-მდე სამოყვარულო საფეხბურთო გუნდმა მიიღო. ძალიან სასიამოვნოა, რომ პირველივე წელს 5500-მა ფეხბურთელმა მიიღო მონაწილეობა, 250-ზე მეტი გუნდი იყო ჩართული. ქვეყნის უკლებელი ყველა რეგიონი იყო გამოკითხული. ძალიან კარგია, რომ ინტერესი მომავალი სეზონის უფრო დიდია და მე წარმატება მინდა უსურვო პირველ რიგში მიულოცო გამარჯვებულ გუნდს. თუმცა მთავარი გამარჯვება ამ პროექტის არის ის, რომ მოყვარულებს საშუალება მიეცათ უკვე სხვა დონეზე ერთმანეთს შეეჯიბროთ. ტურნირი 4 თვის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობდა და ყავს ღირსეული გამარჯვებული საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის გუნდის სახით. მე მინდა მიულოცო სეუს გამარჯვება, წარმატებები უსურვო სამომავლოდ და 2017 წლიდან არაერთ მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტებს შემოგთავაზებთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია, საქართველოს სამოყვარულო ფეხბურთის ასოციაცია.